დღის ამბების ამბლოკის სტუმარი ლელოს ერთ-ერთი ლიდერი დეპუტატი სალომე სამადაშვილი ამასთან უნდა განვაგრძოთ საუბარი იმ პრობლემურ საკითხებზე რომელიც საქართველოს ხელისუფლების ირგვლივ მუდმივად ტრიალებს მუდმივად ისმის სიტყვა კორუფციის რისკი და კორუფციაში ჩაფლული მთავრობა ოპოზიციის მხრიდან მოგესალმებით ქალბატონ სალომე მადლობას გიხდით თქვენი დროისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის ეს საკითხი მნიშვნელოვანი იქნება ხვალაც იმ შეხვედრებზე რომელიც შეერთებული შტატების მაღალჩინოსანთან გამართება როგორც სამთავრობო მთავრობის წარმომადგენლებთან ასევე არასამთავრობო ორგანიზაციასთან რატომ გვაქვს ამდენი კითხვის ნიშანი საქართველოს ხელისუფლების განხორციელებულ ქმედებებზე გაფორმებულ კონტრაქტებზე დაწყებულ პროექტებზე და ასე შემდეგ ყველაფერი პრობლემურად რატომ ხდება მივასალმებით თქვენს მაყურებელს მადლობთ მოწვევისთვის. ის რა კორუფცია არის დღევანდელი ხელისუფლების პირობებში ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის, ეს დადასტურებული იქნა არაერთხელ, იმიტომ რომ შეფასებები ჩვენ ვხედავთ, რომ არის საკმაოდ მძიმე წლიდან წლამდე კორუფციას რაც შეეხება ქვეყანაში და მათ შორის ევროკავშირის მოთხოვნებს შორის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა შეეხება სწორედ კორუფციასთან ბრძოლას. Rato არის კორუმპირებული ეს ხელისუფლება, იმიტომ რომ ეს არის რუსული ტიპის რეჟიმი, რუსული პოლიტიკური სისტემის, ასე ვთქვათ, ანალოგია შექმნა ივანიშოვმა ჩვენს ქვეყანაში და ერთ-ერთი მთავარი ნიშანი სწორედ რუსული ავტოკრატიული ოლიგარქიული რეჟიმის ეს არის, რა თქმა უნდა, კორუფცია. ოღონდ ეს კორუფცია რაღაცა განყენებული მოვლენა არ არის. პირდაპირ აისახება ამ ქვეყანაში აი ჩვენ რო შევხედოთ ხო რა აწუხებთ მოქალაქეებს მოქალაქეებს აწუხებს პირველ რიგში უმუშევრობა ეკონომიკური სიდუხჭირე ის რო ქვეყანას პერსპექტივა არ აქვს არანაირი და ეს ყველაფერი უკავშირდება მათ შორის პირველ რიგში სწორედ კორუფციას ხო იმიტომ რომ აი სულ რამოდენიმე დღის ქრონიკას რო გადავალოთ თვალი აღმოჩნდა რომ რატო არის გაუსაძლის პირობებში უწევს ჩვენს ქალაქში თბილისში ადამიანებს ცხოვრება რატო იმიტომ რომ კორუმპირებულია ხო თბილისის მერია კახი კალაძე არის ერთ-ერთი ყველაზე კორუმპირებული მერი რომელიც ამ ქვეყანას ყოლია და შესაბამისად ის სამუშაოები რომელიც უნდა კეთდებოდეს მოქალაქეების სასიკეთოდ რეალურად ჩვენ ვიცით რომ ეს ყველაფერი კეთდება ერთადერთი ბიზნესისთვის და ეს არის რომ ფული გააკეთონ ხო კალაძემ და მასთან დაკავშირებულმა და ივანიშვილთან და ღარიბაშვილთან და მათთან დაკავშირებულმა ხალხმა. ეხლა ამის შედეგი არის ის აბსოლუტური კოლაფსი რაც ჩვენს ქალაქში არის და ყველა ადამიანი რომელიც საათებს ატარებს საცობში გაუსაძლის პირობებში უწევს ცხოვრება უნდა იცოდეს რომ ის ამას ასე ვთქვათ იმიტომ უპირისპირდება ამ ძიმე ვითარებას, რომ გამდიდრდეს, ხო, კალვაძე და კიდევ ვიღაც სხვა. იგივე შემიძლია ვთქვა იმ ვითარებასთან დაკავშირებით, რაც შეიქმნა ჩინურ კომპანიასთან დაკავშირებით. მე ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ მახსოვს პარლამენტში არაერთი განხილვა, სადაც პირდაპირ მივაწოდე მე ინფორმაცია თავრობის წარმომადგენლებს, რომ ჩინური კომპანიები, რომლებიც მათ ყავდათ დაქირავებული იყო შესული სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ შექმნილ შავ სიაში სწორედ უხარისხო მუშაობისთვის და კორუფციისთვის, მაგრამ ვინმე მიაქცია ამას ყურადღება, რა თქმა უნდა, არა, იმიტომ რომ ამ ჩინურ კომპანიებთან კონტრაქტზე დიდრდება ღარიბაშვილი და ღარიბაშვილმა ხომ უნდა იფრინოს მისმა შვილმა პირადი კერძო საუბრობთ სინოჰიდროზე რომელთანაც თქვენავით სასწავლებლად და ამას ჭირდება ფულის მოპარვა და ეს ხალხი ამით არის დაკავებული და ამიტომ არის კორუფცია გამოწვევა ჩვენი ქვეყნისთვის და თვითოული მისი მოქალაქისთვის ამიტომ და შეიცვალოს აი ეს რუსული კორუმპირებული რეჟიმი უახლოეს არჩევნებზე. როგორც ჩანს დღეს კონტრაქტების შეწყვეტის დღეა, საუბრობთ ახლა თქვენ სინოჰიდროზე, რომელთანაც კონტრაქტი ღარიბაშვილის მთავრობამ გაწყვიტა და რომელსაც ჩქაროსნული მაგისტრალი უნდა აეშენებინათ, ხო? როდესაც ამაზე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში საუბრობდნით ოპოზიციის წევრები და კითხვის ნიშანს კომპანიის პატიოსნებასთან დაკავშირებით ხშირად სვამდით. თუმცა ეს კონტრაქტი გაწყდა, რადგან წამოწიეთ სინოჰიდროს თემა, ამიტომ მინდა რომ შემოგყვეთ ამ თემაში. რამ გადააწყვეტინა ან რამ აიძულა ღარიბაშვილი შეეწყვიტა კონტრაქტი კომპანიასთან, რომელიც როგორც თქვენ ამბობთ და ამტკიცებთ, ასაზრდოებს მის ფინანსურ კაპიტალს. ესეთ რა, ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ მოახლოვდა არჩევნები, რამდენიმე თვე რჩება რეალურად არჩევნებამდე.
და ქართული ოცნება დღეს არის უმძიმეს მდგომარეობაში, ხო? ამას აჩვენებს მათ შორის ის, რომ ივანიშვილი ღიად, ასე ვთქვათ, დაბრუნდა ქართული ოცნების მართვის სადავეებთან და ყველასთვის ნათელი გახადა, რომ ის არის რეალურად ამ პარტიის პატრონი, არანაირი კობახიძე, არანაირი ღარიბაშვილი და არავინ სხვა. ეს აჩვენებს იმას, რომ იციან თვითონ, რომ ძალიან რთული არჩევნები ელოდებათ და ელოდებათ დამარცხება, ჩემი აზრით, გარდაუვალოდ. ეხლა ამ პირობებში ცხადია, რომ მათ შორის დაუმთავრებელი პროექტები, ის, რომ ადამიანების ცხოვრება გახადეს ჯოჯოხეთად, იმიტომ რომ თვითონ ბევრი ფული იშოვნო და გამდიდრდნენ, გარკვეულწილად შეიძლება მათთვის არის უკვე დისკომფორტის შემქმნელი იმ თვალსაზრისით, რომ არჩევნების წინ მაინც, ასე ვთქვათ, მათ რა თქმა უნდა ძალიან ფუჭად აქვთ იმედი, რომ შეეცდებიან, რომ ეხლა რაღაცა ამ დარჩენილ თვეებში გადაალაგონ სხვანაირად და მორიგჯერზე შეეცადონ საქართველოს მოქალაქეების მოტყუებას. მე მგონი ამის რესურსი ამოწურა უკვე ბიძინა ივანიშვილმა და მისმა ხელდასმულმა მთავრობამ, იმიტომ რომ 12 წელიწადი არის გასული და ამ 12 წლის მანძილზე ერთადერთი რაც შეიქმნა, განმტკიცდა და გამაგრდა, ეს არის მართველი პოლიტიკური პარტიის და მათი წარმომადგენლების ჯიბეები და მათი საბანკო ანგარიშები. ამიტომ პასუხს საზოგადოება ამ კორუმპირებულ რუსულ რეჟიმს გასცემს ყველა შემთხვევაში, თუმცა ეხლა მე არ გამომრიცხავ, რომ ეს მხოლოდ ერთ-ერთი ეპიზოდია და უახლოეს თვეებში ჩვენ ნახოთ კიდე რაღაც სხვა მოძრაობები. ჩვენ ყველას გვახსოვს ბიძინა ივანიშვილი, როდესაც მას უჭირს და ძალიან ეშინია ხელისუფლების დაკარგვა ივანიშვილს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირველ რიგში თავისი უფროსი გაუბრაზდება ვლადიმერ პუტინს და მის რეჟიმს გულისხმობს. დღეს რუსეთისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია მათი მოკავშირეები დარჩენა ხელისუფლებაში და მეორე მხრივ ივანიშვილს საკუთარი ფული აწუხებს, ხომ მეტი ხო არაფერი არ აწუხებს, ამ კაცს აწუხებს მარტო საკუთარი ფული და იმის მოვლა და სჭირდება ხელისუფლების შენარჩუნება, რომ საკუთარ ფულსაც უკეთესად მოუაროს. ის ესე ფიქრობს ყოველ შემთხვევაში, დაიცვას თავი, არ ვიცი, მოსალოდნელი სანქციებისგან და ასე შემდეგ. და ამიტომ ჩვენ ალბათ ვნახავთ კიდე რაღაც სხვა მოძრაობებს, როგორც ეს გვინახავს ივანიშვილისგან არაერთხელ, როდესაც კატასტროფის წინაშე, როდესაც აღმოჩენილა და ნათელი გამხდარა, რომ ძალიან მიუახლოვდა ხელისუფლების დაკარგვას, ის გამოდის და სხვადასხვა ტყუილდაპირებებს გასცემს, საზოგადოებას ატყუებს, სისულელეებს პირდება და მერე ცხოვრება გრძელდება ჩვეულებრივ რეჟიმში. ივანიშვილი კიდე უფრო მეტ მილიარდს შეურაცხყოფს, კალაძე, ღარიბაშვილი და სხვები მდიდრდებიან და საქართველოს მოქალაქეები ღატაკტებიან და გარბიან ამ ქვეყნიდან. ამიტომ ამბობთ ჩვენ, რომ ლელოს პოზიცია არის ძალიან მარტივი. 20-24 ეს არის გადამწყვეტი მართლა ამ ქვეყნის მომავლისთვის, აქ დაიწერება საქართველოს მომავლის ბედი. ან ჩვენ შევცვლით ამ კორუმპირებულ რუსულ რეჟიმს და განვახორციელებთ იმ ხედვას, რომელიც აქვს მაგალითად ლელოს ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის და მათი მომავლისთვის, იმიტომ რომ ჩვენ არ მიგვაჩნია ივანიშვილისგან განსხვავებით, ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ საქართველოს ახალგაზრდობა უნდა გარბოდეს ამ ქვეყნიდან და მუშაობდეს სხვა ქვეყნებში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ აქ უნდა იყოს მათი დასაქმების შანსი და ამიტომ ვამბობთ, რომ როგორც კი ხელისუფლებაში მოვალთ, შემოვიღებთ შესაბამის პროგრამას, რომ უნივერსიტეტს რომ ამთავრებს ადამიანი საქართველოში, ექონდეს პირველი სამსახურის გარანტია მიღებული სახელმწიფოსგან, რომ ამით ის შევიდეს სამუშაო ბაზარზე და მერე უკვე ასე სამომავლო მასშტაბში დამოკიდებული. კი ბატონო, ხელისუფლებაში მოსვლა ახსენეთ და ხელისუფლების ცვლილების აუცილებლობა. თუმცა არც ისე ბევრი დროა დარჩენილი არჩევნებამდე, ხო? 19 თითქოს ჟღერს რომ ბევრია, მაგრამ წინა საარჩევნო და მომრჩევლის მოსაბილიზებლად რომ საკუთარი ელექტორატი გაიზარდოს, პარტიებს არც ისე დიდი დრო აქვს. რა არის მთავარი ფორმულა გამარჯვებისთვის ოპოზიციის მხრიდან? ეს არის ერთობა, რომელზეც პარაკობს მართველი გუნდი, შეიძლება ითქვას შიშითაც კი, ყოველ შემთხვევაში ანერვიულებს ეს ერთობა, თუ არის სხვა რა ლელოსთვის? გასაღები ამ ხელისუფლების დამარცხების ეს არის, რომ ოპოზიციამ ჯამურად ყველა ოპოზიციურმა პარტიამ უნდა აიღოს 76 თვეზე მეტი შემდეგ არჩევნებში. ამიტომ ლელოს ამოცანა ეს არის, რომ ჩვენ ძალიან იმედით ვუყურებთ იმ მონაცემებს, რაც გვაქვს. ჩვენ ვხედავთ, რომ ლელოს მხარდაჭერა იზრდება, იმიტომ რომ დიახ, მე ძალიან ეჭვმეპარება, რომ არსებობს საქართველოს მოქალაქე, რომელსაც არ სჯერა, რომ ჩვენ ლელო რასაც ვამბობთ, ესე უნდა იყოს, რომ პენსია ამ ქვეყანაში არ უნდა იყოს 1000 ლარზე ნაკლები და მეტიც უნდა იყოს ინფლაციასთან მიმართებაში, უნდა გასწორდეს და ამიტომ
ცხადია, რა მეტი ადამიანი ფიქრობს, რომ ლელოს უნდა დაუჭირონ მხარი. ჩვენ ზუსტად ვხედავთ, რომ ლელოს ხედვა, რომ ქვეყანაში არა მხოლოდ ანაკლი სპორტი, არამედ არაერთი სხვა დიდი მეგაპროექტი უნდა განხორციელდეს, იმიტომ რომ დაწყებული ქუთაისიდან და დამთავრებული თელავის ჩვენ გვაქვს ძალიან კონკრეტული პროექტების ხედვა, რა უნდა განხორციელდეს, რომ თვითოულ რეგიონში ჩვენ გადავტეხოთ სიღარიბე, შეიქმნას რეალური ეკონომიკური ზრდა და ჩვენ ხედავთ, რომ სულ უფრო მეტი ადამიანი ინტერესდება ამით. ჩვენ ხედავთ, რომ უმრავლესობა საქართველოს მოქალაქეების აბსოლუტური, ასე ვთქვათ, მხარდაჭერა გლელოს ხედვის, რომ ეს ქვეყანა რუსების შემოსევისგან უნდა დავიცვათ, რომ არ შეიძლება შენს ქვეყანაში იყო ფაქტიურად, ასე ვთქვათ, შენი ცხოვრება გაუსაძლისი გახდეს, იმიტომ რომ რუსებისთვის კომფორტი მოაწყო აქ ამ ხელისუფლებამ და ამას ჩვენ შევცვლით ერთად. და ჩვენ ხედავთ, რომ ამ ყველაფერს იზიარებს ქართველი ხალხი ჩვენს ხედვას. ამიტომ ლელოს პოზიცია არის, რომ უნდა გაიზარდოს პირველ რიგში ჩვენი პარტიის მხარდაჭერა და ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენ ამ ტრაექტორიაზე მივდივართ, ამ მიმართულებით ვაპირებთ დარჩენილი თვეების დახარჯვას, მაგრამ ცხადია, საერთო, ასე ვთქვათ, ენა მათ შორის ოპოზიციამ უნდა გამოძებნოს იმ თვალსაზრისით, რომ შემდეგი მთავრობა, რომელიც ჩაანაცვლებს ქართულ ოცნებას, იქნება აუცილებლად კოალიციური. ამიტომ დიდ თემებზე ჩვენ გვჭირდება ცხადია შეთანხმება სხვა ოპოზიციურ პარტიებთან. ანუ სწორად გავიგე, ქალბატონ სალომე, რომ ლელო იქნება დამოუკიდებელი პოლიტიკური მოთამაშე არჩევნებზე, თუმცა თქვენ საუბრობთ თანამშრომლობაზე იმისთვის, რომ შემდეგ უკვე შედგეს კოალიციური ხელისუფლება, ამას ამბობთ? თუ განიხილება გარკვეული კონსულტაციები თუ მიმდინარეობს საარჩევნოდ ლელოში ვინმეს შემოერთებაზე ან საერთო ბრძოლაზე? კიდევ ერთხელ ამბობ, ფორმულა გამარჯვების არის შემდგომი: ოპოზიციამ ჯამურად უნდა აიღოს ქართულ ოცნებაზე მეტი ხმა, ეს არის ჩვენს ქვეყანაში პირველად სრულიად პროპორციული არჩევნები. ამიტომ ცხადია, რომ ესეთი შანსი ჩვენ რომ გადავტეხოთ ვითარება პოლიტიკურად, ასე ვთქვათ, არ გქონია, მე ვგულისხმობ ქართული ოცნების მართველობის პირობებში ჩვენ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი. ამიტომ სტანდარტი, რომლითაც ევროკავშირი დააკვირდება და ჩვენი პარტნიორები დააკვირდებიან ამ არჩევნებს, იქნება ძალიან მაღალი. შესაბამისად, ყველა მოცემულობა არის იმისთვის, რომ ხელისუფლება შეიცვალოს, და მეორე მხრივ ხედავთ, რომ ამისი უზარმაზარი დაკვეთა არის საზოგადოებაში. კოალიციური მთავრობა გულისხმობს იმას, რომ ჩვენ შეთანხმება უნდა გქონდეს საერთო ამოცანებზე, და რა თქმა უნდა, პირველი ამოცანა ჩვენთვის ეს არის ჩვენი საზოგადოების მოთხოვნების უზრუნველყოფა. ეს შეეხება როგორც ეკონომიკური პროექტების განხორციელებას, ასევე პენსიებს, სამუშაო ადგილების შექმნას, ევროკავშირში ინტეგრაციას ამ ქვეყნის და ასე შემდეგ. ამაზე ყველაფერზე მე არ მგონია, რომ დღეს ოპოზიციაში გაჭირდება საერთო, ასე ვთქვათ, ხედვის დასახვა. რა შეეხება სამოქმედო სტრატეგიას, საარჩევნო სტრატეგიას, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქ ერთადერთი ამომავალი წერტილი არის შემდგომი: რომელი სტრატეგია დაეხმარება ოპოზიციას ჯამურად მიიღოს ქართულ ოცნებაზე მეტი ხმები და ლელოს ხედვაც ეს არის. კი ბატონო, მადლობა სალომე სამადაშვილს.